Me polițistan artanamshromdot, kho khmamagla, khos tkvi tken ton gaimeurat, kho vinarian da vara. Artanamshromdot, kho ens interesebshi kho simartlis da. Aranaira. Me simartle vitsi. Ragat polițistan artanamshromobs da gamudziebas areubneba im pirta vinaobas, vins mgdulis binidan titkmis 9.5 milioni laris khoneba gaitana. Shabatis formulastan samebis tadris mdolsakhuri ambobs rom moparuli khonebis umetesoba mrevlis shemotsirulobai iqo da dakarguli nivtebidan misi mkholot okros saatia. Pirati, ertaderti, raci, ocros saati, zirbas. Medic, ce mi pirati, araperiarico, da, hoela perico, patiosanic, eseria, ai same barugurcașe. Adit, nahe, igusahuro, ce mi le-i stat, zar zgana, hot, rogura, gats, hobili, hoela perico. Da, ce alice voli roma, da, ce alice voli roma, da, ce alice voli roma, da, ce alice voli Samebis tadris mdolsakhuris mama Teimuraz Berishvilis sakhlis gakurdvisvis 32 tsilis Georgi Gogoberishvilis tavisupleba 7 tsilit aguqvetes. Danashauli ar uğiarebia da aritsis vin gaitana hudlis sakhlidan 300.000 laris zvirpasi nivtebi. Adamiani romelits gaasamartles da 7 tsilit pativroba miusajes konkretuli mtkitsebulebebi ar khonda prokuraturas romelits da dasturebda mis ushualo braleulobas adamians romelis da patimres ertsot damamtavrebeli tomegits adamiani sheleba udanashalo adamiani ipos adamiani romelis da patimres me ar dami patimrebia me kheli ar damidia me ar mitkvero vinme gogoberishulo moiparame policiam tsarmoadkin adamiani faktebit Sasulero piri romelits mtatsmindaze am peshenebelur satsxorebel komplekshi tskhovrobs binashi okros bechdebs okros jajs okros saats okros samajurs nikolozis tumnianebs da 100000 larsinakhavda politsiis informatsiit binas samma pirma gakurda tuntsa amdromde mkholot ertia dakavebuli tavidan bolomde qvelaperi tsnobilia detalurat tsami tsamshi tsuchi tsuchi ai qvelaperi tsnobilia Audio ჩვენებაში რომელიც შაბათის ფორმულა მოიპოვა მამა თეიმურაზი იმასაც ამბობს რომ იცის ვინ მისცა გოგობერიშვილს ინფორმაცია რომ უდელი სახლში 100.000-ობით ლარის ქონებას ინახავდა. Георги არის მშენი ხმა. მეტადობის პროგრამაში რომ ვიყავიო და დოლარი დავახურდა მე 20 რა გამიგე იმას მითავსო რომ მე გავკუდეო თქვენი სახლიო. მე თბილისში დავიბადე და გავიზარდე და შენზე კარგად გავიარე ქუჩა. ისე უსაყვედუროდ ყველასგან და ზუსტად ვიცი სად რა ვისთანახავს გადაბმულები რა გიორგი. Ზუსტად ვიცი ყველაფერი. დეტალებში ვიცი შენზე კარგად შენი ცხოვრება გიორგი. Და უნდა აგერჩია მეგობრები როცა ამას გიკეთებდნენ, უნდა გეფიქრა, მაგრამ საფონდო ტვინი რო გეფიქრა. მე არ მაინტერესებს ხარ თუ არა ამ საქმეში. Ეგ უნდა იმას უთხრა ვინც გაგწირა ამისთვის. ბერიშულზე უნდა გითხოთ აუცილებლად ვისი გვარიც დაასახელეთ რომ მაგაცა მინიშნებაო რომ უთხარით. ხო თქვი მათ დამთავრდეს რა. რაც თქვი იმის მეც არ უთქვა. იმის ვერი არ შექმიანებიათ? როგორ შემეხმიანებოდა წავიდა. Დაიკითხა თუ არა პირი რომელზეც მღვდელი სასამართლო დარბაზში საუბრობდა პროკურორი არ ვიდასტურებს. შაბათის ფორმულამ გაარკვია რომ პროკურატურამ ცალკე საქმე გამოყო და მიმდინარეობს გამოძიება იმის დასადგენად კიდევ ვინ მონაწილეობდა ხმაურიან ქურდობაში. Ვადასტურებ ამ გარემოებას რომ საქმე გამოყოფილია სისხლისამართლის საქმე გამოყოფილია და პარალელურ რეჟიმში მიმდინარეობს გამოძიება სხვა პირების დანიშნულებრივი ქმედების დადგენის მიზნით. Ანუ ეს ის პირები არიან რომელიც დაასახელა მამაო როგორც რომ თქვა რომ მინიშნება გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე სხვა გარემოებებს ნამდვილად ეკუთვნის. Ძაღლის ქანდაკება რომელიც მოპარულ ნივთებს შორის იყო და რომელიც მამა თეიმურას ეკუთვნის გოგობერიშვილის დაკავების საფუძველი გახდა. მასზე დაკავებული თითის ანაბეჭდები არ ამოვიდა, თუმცა პოლიციამ ნივთი მისი სახლის ჩხრეკისას ამოიღო. პირდაპირი მტკიცებულება ჩემზე არანაირი არა, სამი გეთა. მაგითო გაყენეს შეკენეს რა საქმე რა. რა ჩადეს ეგ რაღაცას ორი. Ამდენი რაღაცაა დაკარგული და არაფერი არ აქვს ნაპოვნი და სათამაშო დახშე მინახავდი სახლში ასრულებდი და ის რომ შესაძლოა ციხეში სარჟელს უდანაშაულო ადამიანი იხდის ეჭობენ მდიდარი და გავლენიანი მღვდლის მეზობლებიც რა ეჭობია ეს რომ შესაძლოა სხვა იყოს ქურდი და არა ის ვინც დღეს ციხეში ის ხო სისხლის სამართლის საქმეში არდევს პირდაპირი მტკიცებულებები, რითიც გოგობერიშვილის ბრალეულობა მტკიცდება. საქმეს თან ახლავს სუნის ბიოლოგიური და დაქტილოსკოპიური დასკვნები, თუმცა ბრალდებულის კვალი არსად ჩანს. ეს და სხვა გარემოებები ადვოკატებს აფიქრებინებს, რომ სასამართლო მიკერძოებულია.
arcert video sametul ureoc ameris chanatserși. Ramodeni mekonat armodgenili procuraturas arsat. Ideor tot mi ureb. Ar figurirebs Gheorghe Gogoberishvili. Ak sakhamtsipos prestiji zambavi gaxtat is rom gavleniani erteti gavleniani mamaus ase vtkvat sakhlis gakurdva moxta da rom momxdar iqo am faktis gaxsna. Vinaidan Gheorghe Gogoberishvilis khonda tsartsulshi sakmaud kargi ase vtkvat avtoriteti egritsedebul kriminalur subkulturastan mimartebit shesabamisat eseti adamianis gamorcheva da amorcheva moxta sakhamtsipo strukturebis khridan da ayam ertobliwad samtsukharo sakhamtsipo institutebiza gavleniani პირების მიერ მოხდა ამ ადამიანის ციხეში უკანონოდ 7 წელი გამოწყდება. Мама უსაწყობს ეს ლაპარაკი როგორც ამბობს. იმიტომ რომ ყველანაირ შემთხვევაში გიორგი უნდა იჯდეს ციხეში და უნდა მიეთითოს გიორგიზე რომ აი ჩემი სახლი გაიქურდა და დამნაშავე ციხეში ზის. Impactul რომ ციხეში შესაძლოა უდანაშაულო ზის, კამერის წინ საუბარში არც მამა თეიმურაზი გამორიცხავს. Ამბობს, რომ დაკავებულზე გარიდან ზრუნავს და მასზე ლოცულობს. Სუდრამეებს უპირებდნენ და მადლობელი იყო ჩემი გადარჩენილია. Სიმართლე არის ერთი რამე. Ადამიანმა ისე უნდა იცხოვროს, რომ მეტადონის პროგრამაში არ უნდა იჯდეს. Metadonis programași. Da, ისეთ ნაძირლებთან არ უნდა მეგობრობდეს, რომლებიც მერე მას ცხოვრებას აურევენ და თვითონ იმპულით მერე მოწყდები. Რამდენიმე თვის წინ გოგობერიშვილის საქმე უზენაესმა სასამართლომ დაუშვებლად ცნობა არ განიხილა. Ადვოკატებმა საქმე სტრასბურგში გაგზავნეს. Მღვდლის სახლის ქურდობისთვის 7 წლის ციხეში გამოკეტილი ახალგაზრდა ახლა ევროპის ადამიანის უფლებათა დაცვის სასამართლოს გადაწყვეტილებას ელოდება.